Salmobit. Çünkü bolu saubari, bu zahşot ekhboda, uplis miyer, uçucesta saulebis, xilebis. Adganat, uçucesta sauleba, çiana sözxtis nebas, da. Tikos uçesta stavlebi şesadebili gaxta zogeti içnebis kaukmeba an içnebis naslot sva okmedeba romelis tikos utoldeboda içnebis şesrulebas anu upali am xels im gauchoebas im droindeli sazogadoebisa mortmuneeris gau da mati mozghrebis gauchoebisa qhti sitrisaga ხთი სიტყვის თვითნებურად განმარტების. ის რომ უფლისწინაშე მთავარი შინაგანი დამოკიდებულება და მის მოტივაცია მისი ქმედებისა და არამხოლოდ გარეგნული მის აღშულება, ჩანს იმაშიც რომ უფალი წარმართა შორის და არაიუდეოთა შორისაც არტოებს უყურადღებოდ რაიმე ნაპერწკალს სიმართლისა, რწმენისა და როგორც ვახშობს ჩვენ კაპერნაუმში ასის თავის მსახური განკურნა უფალმა სიტყვით, ასე რომ ქანანელი დედაკაცის ასულით განკურნა იმ დედაკაცის თხოვნით და ლოცვით და მისი დამდაბლობით და მისი რწმენით. Да, клав убрундებით ისე. Имасас უკვე ჩვენ არდა ჩვენ ერთხები საუბრეთ. Да, რომ ოდესაც უფალმა 5000 კაცი, 5 პური და 2 თევზი დააპურა. ეს სასწაული რეალურად მოხდა და რას ნიშნავდა ეს სასწაული? უფალი განცხადა მოწაფეისთვის და ხალხისთვის როგორც შემოქმედი. Ცისა და ქვეყანისა, თოთ შემოქმედია ამ ყველა არსების ამ ქვეყანაზე. თუმცა ეს სასწაული მრავალმა ვერც გაიგო და ვერც განიცადა, როგორც ამას თვითონ უფალი მოწობს. ხალხი როდესაც ეძებდა მას, ამის შემდეგ მას ეუბნება, რომ თქვენ მეძებთ არა იმიტომ, რომ სასწაული ხელთ, არა იმიტომ, რომ პური ჭამე და გაწეხითო. და როგორც სხვა სასწაულები, თქოს მეორდება არაწინაშულების განდევნა, სნეულთა განკურნება, ბრმების თვალების ახილვა, ყრუების სისმენის დაბრუნება და უთხთა მეტყველების მიცემა, ასევე ეს სასწაულიც მეორდება აი პურების გამრავლების, მხოლოდ უკვე სხვა ვითარებაში და სხვა რაოდენობით, თუმცა კიდევ ამოხდა რაოდენობას ღვთის წინაშე არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. Ciredinin mravlis ketebe şeyuluyor da mravlinden ciredis tanabrat. Darım araz şeyurda belik tisadis ara peri. Madre teşine merme kualat eri mravali o da arara yakta rayitsa çames. Moğuz adam oca peta tüistar kuamad. Meçgalis me eri yese. Antu samit giyars minayetiyan meliyen me da arara yakta ay çamon. Da uko tu ganut evne uzmani ვანათ მათ დასნეს გზასა ზედა რამთო რომელნიმე მათგანი შორით მოსულ არიან. ჩვენ კაცის და ხუთი პური დაპურებას საუბრობთ, მაშინ თვით რომ როგორი აღზრდელობითი მნიშვნელობა აქვს ამ სასწაულს. ზრუნვა წინამძღოლისა იმათვის და მათზე, ვინც მას გაყვა, ვინც ირწმუნა მისი დაუჯერა და ენდო მას. და ეს პასუხისგებლობა ყველა
წინამძღოლს, ერის წინამძღოლს თუ ეკლესიის წინამძღოლს აქვს. ან იგი მრევლის მოძღვარს და ყველას ვისაც ხალხი გაყვება. ეს პასუხისგებლობა ყოველთვის აქვს. და აი აქ უფრო გამოკვეთილად ის რომ ფოლემსო სამი დღე მელიან და უზმოთ არიან და არ მინდა უზმოთ გაუშვეთ, ბევრი მათგანი შორიდან არის მოსულიო და გზაზე იგი არ დაეცი სამუდლურობის გამო და არ გაუჭირდეს და ან პური საძილ ნუ გავაგზავნე და ჩვენ მივცეთ მათ საჭმელიო და მიუგეს მოწაფეთა მისთა რქვეს ვინაი ძალგვიც განძღება დაკაპურით ესოდენსა ისა ერისა უდაბნოსა ზედა და ჰკითხა მათ რაოდენი გაქვს პური ხოლ მათ რქვეს შვიდი და უბრძანა ერისა მას დასტომაი ქვეყანასა და მოიღო შვიდი იგი პური მადლობდა და განტეხა და მისცემდა მოწაფეთვისთა რათა დაუდგონ მათ და დაუგეს ერისა მას და აქვთა თევზიცა მცირედ და იგიც აკურთხა და უბრძანა მათ დაგებად იგი აღმოჩნდა ამჯერად რომ შვიდი პური ჰქონდათ და მე და ისევ ფალბდანებს რომ რიგებად დასვით ეს ხალხი ანუ მოაწეს რიგებად ეს ხალხი რომ რა თქმა ეს იმ ხალხისაც თქვა ღვაწლია რომ დაუჯერებენ მოწაფეებს და დასდებენ რიგებად და გარკულ ნდობას და მორჩილებას გამოიჩენენ. მორჩილებასო დასთებენ და ნდობასო ამ უდაბნოში ის კი ამდენი პური საიდან აქვთ ხო? ჩანსო არაფერი ტვირთი არ ქონდათ ისეთი, აი რო თქვა რომ იქ სანოვაგე იყო. მაგრამ ამ ნდობას ანუ საწყისი სარწმუნოებისა იჩენენ, გამოიჩენს ეს ხალხი და დაუჯერებს და დასხდება რიგებად. ანუ ეს რაც ხალხში უნდა გააკეთოს. მოწესრიგდეს დაიცოს ეს წესი რომ დადგენილი უფლის მიერ და ნდობა გამოუცხადოს და დანარჩენი უკვე უფლის აღსასრულებელია. ანუ რადგან ერი ასრულებს თავის გასაკეთებას, რაც მას შეუძლია გააკეთოს, დანარჩენს უკვე უფალი აღასრულებს. და აქ ჩანს კიდევ იერარქიული დამოკიდებული უფალი მოწაფებს ეუბნება, მოწაფები ერს ეუბნება. ერი მოწაფების ხმას ისმენ და ამით უფლის ნებას ასრულებენ. ასეთ ურთიერთობა არის ას ორმხრივი. პურთან ერთად იყო ცირეოდენი თევზი. რაოდენობა თევზის არ არის მითითებული. ჩვენ როდესაც 5000 კაცის 5 პური დაპურებაზე საუბრობთ, თქვით რომ გარდა აი ამ აღზრდელობითი მნიშვნელობის, გარდა პირდაპირ მნიშვნელობის, მისტიური მნიშვნელობის, აქვს სიმბოლური მნიშვნელობა. ჩვენ ხედავთ რომ აი ეს სამი რა ვთქვათ ასპექტი მეორდება ის აღზრდელობითი მნიშვნელობა, მეორდება პირდაპირ მნიშვნელობა და მისტიური, რომ ახაც უფალი ქნის ამ პურებს ხალხს დასაკვირად იმ ცირედიდან. მაგრამ განსხვავდება რაოდენობა. შვიდი პური არის და ცირედი თევზი, მაგრამ არ არის ნახსენები რამდენია ეს თევზი. ცირედია და ხალხის რაოდენობა ამ შემთხვევაში არის 4000. და არა თქვა 5. იგი იქ 5 პურით 5000 დაპურეს და აქ 7 პურით 4000. მაგრამ როგორც 7 პური 4000-ს 400-საც არ ეყოფა, ასე ვით 5 პურიც არავის არ ეყოფოდა, მაგრამ და აი ქვედა ჩანს რომ ამ რაოდენობას არ აღნიშნულ, მაგრამ მაინც מחარებელი ატომო თახსენებს ზუსტად რამდენი იყო. და თუ კი ჩვენ თქვით რომ იქ 5 პური იყო სიმბოლო 5 წიგნეულის მოსის, ანუ ძველის ჯულის, ძველი აღთქმის ჯულის, ხოლო 2 თევზი და კონკრეტულად 2 იყო თევზი, თქვით რომ ეს არის ახალი აღთქმის წიგნები 4 თავის ახარება და 60 ქულო. აქ 7 პური აერთიანებს თინათ წერილს, ძველ და ახალ აღთქმის 5 და 2-ს ერთად და ანუ ისე ღვთის სიტყვის სიმბოლოა ეს პური. რომ ძველი აღთქმის და ახალი აღთქმის ერთობა და მცირედი თევზი. თევზი მაშინ თქვით რომ ეს არის სიმბოლო მაცხოვრისა, იესო ქრისტესა, ძველი ეს კი პირველ საუკუნეში რომის კატაკომბებში უკვე ქრისტიანობა იდევნებოდა. ერთ-ერთი
სიმბოლო ქრისტეს იყო თევზი, რადგანაც სიტყვა ბერძნულად თევზის იხთის როგორც აბრევიატურა იშიფრებოდა იესოს ქრისტეს თეოსიას სოტირ. ანუ იესო ქრისტე ძეღვთისა მხსნელი, მაცხოვარი. ანუ მაგრამ აქ მცირედი თევზი, იგი ქრისტესთანაა დაკავშირებული, მაგრამ არ არის მითითებული რაოდენობა და ეს არის ის ისე ვიტყვით, ისევ 60 ქულო ნახსენი, ანუ მოციქულთა ეპისტოლეები, რომელთაც აქ რაოდენობა მცირეა თავის მოცულობით სახარებასთან შედარებით. მაგრამ და წმინდა მამების ნაწერები, რომელიც ასევე ისევ ახალი ათმის წიგნებიდან იღებს საზრდოს, სათავეს და მის განმარტებას ეხმარება. მაგრამ თუ კი იქ 5000 კაცი ჩვენ ვთქვით, ეს ხუთი გრძნობა ადამიანის სმენა, მხედველობა, მეტყველება და ასე შემდეგ და მათი სრულყოფა 1000 ის ხო, ასევე აქ ვიტყვით, რომ არის 4000 და 4 რაღაც ნიშნავს, რომ 4 კუთხიდან მოსული ადამიანები, 4 მხრიდან, ანუ 1000 სრულყოფილ, სრულფნილნი, რომ ერთხელაც უფალი ამბობს, რომ აი მოვლენო სასუფეველშიო, ჩრდილოეთ და სამხრეთიდან, აღმოსავლეთ და დასავლეთიდან დასხდებიანო უფალთან ერთად, აი მოსასმენად მისი სიტყვისა. აი ეს 4 მხრიდან მოსული და სულფნილნი, სულყოფილნი, იმიტომ რომ ყველა ტომიდან, ყველა ქვეყნიდან უფალი გამოარჩევს თავის მორწმუნეებს და მისი სიტყვის მსმენელს და აღსრულებელს. ანუ ეს არის ფაქტობრივად კაცობრიობის კრებითი სახე. და ასევე ვიტყვით, რომ თუ კი იქ 5000 დაპურებისას დარჩა 12 გოდორი და აღარ მახსოვს ჩვენ თქვით განმარტე თუ არა ეს 12 გოდორი, 12 მოციქულის ტვირთი, რომელიც მათ უნდა ეტვირთათ შემდეგ მსოფლიო ქადაგებისას. ანუ ის პური ზეციური, უფლის პური, ანუ უფლის სიტყვა 12 მოწაფეს უნდა გაერცელებინა მთელ მსოფლიოში. ხო, აქ არის 7 კალათა შეაგროვეს, 7 სფირიდი. ძველი სიტყვა, ასეთი სფირიდი და ამ შემთხვევაში ეს არის 7 წყარო მადლის ახალი ახთმის ეკლესიისა, რომელთაც ადამიანი უკავშირდება ზეცას, უფალს, სასუფეველს და სულიერ საზოს ღებულობს. ეს არის ნუ ვიტყვი, ეს 7 საიდუმლო ახალი ახთმისა. ეს არის ნათლისღება, მირონცხება, სინანული აღსარება, წმინდა ზიარება, ჯვრის წერა, ანუ ქორწინება, ღდლობა და ზეთის კურთხევა. ანუ ის წყარო ღთიური მადლისა, რომელსაც შემდგომში მოციქულები მისცემენ მთელ მსოფლიოს, აი 4 კუთხიდან მოსულ სრულყოფისათვის ადამიანებს. აი ასეთი სიმბოლური მხოლოდ განმარტებით ეს ორი სასწაული განსხვავდება ერთმანეთისგან და თავისი არსით იგივე არის. და როგორც წერია, და ჭამეს და განწყეს და აღიარეს ნეშტი და იგი ნამუშევი 7 სფირი და იყვნენ რომელთა იგი ჭამეს, ვითარ 4000 ოდენ და განუტევნა იგი. და მეხსოვლად შევიდა იესო ნავსამოწაფეთა მისთათანა და წარვიდა ადგილთა მაგდალოისათა. ეს სასწაული უფლისა იმ პირველ სასწაულთან 5 პურით 5000 დაპურების იქნება შემდგომში ნახსენები, თუ მაგრამ ამის შესახებ ჩვენ შემდგომ საუბრისას შევხვდით.